მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ანუ ჩვენ ვიმყოფებით ჩვენ ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ორაკული, აი ეს ლამაზი დასტა, ასეთ თემაზე, სურვილის ასრულებაზე, სურვილის ასრულების პერსპექტივაზე, უახლოეს ხუთ დღეში. ნახოთ აბა, თქვენ გადმოგეცემათ, უფრო სწორად გაჩვენებთ პროგრამას ვიდეოს ბოლოს, რომელიც იქნება ერთგვარი გზამკვლევი თქვენთვის, აი ამ სურვილის ასრულებაში დაგეხმარებათ. რა სურვილიც გაქვთ თქვენ ეხლა? მოდით ნახოთ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ თქვენ სურვილს, სად არის, რა ადგილზეა? ახლოს არის წარმატებასთან თუ დასაწყისშია თუ შუაშია? აბა ნახოთ, რა უშლის ხელს, რა არის ხელშემწყობი ფაქტორები და ასე შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენზე იყოს საუბარი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები. თქვენი სურვილი. სად ჩანს თქვენი სურვილი? ვნახოთ აბა. სამყარო ხედავს თქვენ სურვილს. თქვენი სიხარული ჩანს, რაღაც აღმაფრენა, რაღაც აი ესეთი, თითქოს იმედიანად ხართ და იმედი, ნუ მოგიშალოთ ღმერთმა. მაგრამ ვინ არის ეს ქალბატონი? ვინ არის ეს ქალბატონი, რომელიც თითქოს ხელს გიშლით აი ამ თქვენი სურვილის მიღწევაში? ქალბატონი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია, ქალბატონი, რომელიც სხვის ცხოვრებაში ყოფს, ცხვირს, ასე ვთქვათ, და სხვისი ცხოვრებით ცხოვრობს. აი ეს ქალბატონი არის გარკვეულწილად ხელი შემშლელი ფაქტორი აი ამ თქვენი ჩანაფიქრისა. ნუ ამ ეტაპზე იმყოფება ყოველ შემთხვევაში ეს თქვენი ჩანაფიქრი. არის ჩანაფიქრი და არის ესე იგი წინ გზა, თქვენი სურვილი არასთავარია, მაგრამ არის წყალქვეშა დინებებიც აი ამ ქალბატონის სახით. ხელშემწყობი პირობები თქვენი ჩანაფიქრის. რაღაცა მთავრდება ჩემო კარგო. რაღაცა ერთი მთავრდება. ეს არის თქვენი მარტოობა. თქვენი მარტოობა მთავრდება. ამ კუბოსი არ შეგეშინდეთ. კუბო ზოგადად სიმბოლოა, ნუ რაღაცის დასრულების. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვსაუბრობთ რაღაცა მთავრდება. რაღაცა ერთი ეტაპი, რაღაც ერთი პროცესი. ერთი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში და ანელებდა თქვენ ცხოვრებას, იცით, ანელებდა განვითარების საშუალებას, არაძლევდა თქვენი ჩანაფიქრის შესრულებას, აფერხებდა და აფერხებს. აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. ადამიანი, რომელიც გიწყობთ ხელს ამ ჩანაფიქრში, კიდევ და კიდევ გამოშთა ახალი ციკლი თქვენ ცხოვრებაში. ადამიანი, რომელიც გიწყობთ ხელს ამ ჩანაფიქრში, ეს ადამიანი თითქოს იცით რა არის, ამაგრებს იმ თქვენს ჩანაფიქრს, იმ თქვენს სიტუაციას, რომელიც ხელს უწყობს ამ ჩანაფიქრის განხორციელებას. ანუ ჩვენ საუბრობთ, შეგახსენებთ, სურვილის ასრულების პერსპექტივა უახლოვეს ხუთ დღეში. თქვენი სურვილი არის რაღაც მყარი, არის შეუვალი და თქვენ გახართ მტკიცედ თქვენს აი თქვენს ნათქვამზე, თქვენს მიზანზე, თქვენს გზაზე ძალიან მტკიცედ. შემდეგ ვნახოთ ჩვენ აი დაუშვათ, როგორ ხედავს სამყარო, რამდენად მოსაწონია აი ეს თქვენი სურვილი, რამდენად მისაღებია სამყაროსთვის. შევხედოთ, რამდენად მისაღებია სამყაროსთვის ეს თქვენი სურვილი. აბსოლუტურად მისაღებია სამყაროსთვის თქვენი სურვილი, მისაღები კი არა მეტიც. ამ სურვილს აქვს განვითარების პერსპექტივა. განვითარების, როგორც ეს ხე არის ხო, მუხა, ძალიან ისეთი კარგი საფუძველიც აქვს, საფუძველიც, და აი ამ საფუძველზე გაფოთლილი აი ესეთი, კიდევ გაიფოთლება და კიდევ უფრო მრავალმხრივი გახდება ეს თქვენი ჩანაფიქრი მერე, რომელიც განვითარდება. მთავარია, რომ განვითარდეს და აი ეს ხელშემშლელი ფაქტორი, რომელიც ქალბატონის სახით ამოვიდა, ეს უნდა ჩამოშორდეს აი ამ თქვენ ჩანაფიქრს.
შვიდიანის თასები, ეს არის თქვენი ოცნება. Modit ოცნება გადავაქციოთ ჩვენ ვიზუალიზაციად, იმიტომ რომ ვიზუალიზაცია უფრო კარგია, უფრო გამოგადგებათ ამ საქმეში. Ოცნებით არაშენდება ცხოვრება, არაშენდება ქვეყანა ოცნებით და არაფერი არ არის ოცნება, ხო? Ოცნება არის საბჭის ბუშტები. Ოცნებობ და всё, მორჩა. Მაგრამ ვიზუალიზაცია ეს არის უფრო უფრო შანსი, უფრო პერსპექტივა, როცა ჩვენი ჩანაფიქრი მატერიალისტეს და ასრულდეს. Ვიზუალიზაციაზე მე საუბრობ თითქმის ყველა ვიდეოში. Რაღაცა ისეთი ბოლო კადრი, სადაც წარმოიდგენთ თქვენს თავს, როგორც გამარჯვებულს, აი ეს უნდა შეიგრძნოთ თქვენ. Ეს გამარჯვების შეგრძნება უნდა გქონდეთ, ხო? Da, აუცილებლად დადგება თქვენ ცხოვრებაში აი ეს გამარჯვების მომენტი. Შემდეგ ჩავთავ მობილურს, თორემ დამიჯდება და გამოირთვება. Ამ წუთში დაგიბრუნდებით. Შემდეგ განვაგრძოთ. Შემდეგ განვაგრძოთ. Სადამდე მიგიყვანთ აი ეს სურვილი? Რას მოგიტანთ აი ეს სურვილი? Ვნახოთ. Რას მოგიტანთ ეს სურვილი? Რას ახის ბედნიერებას? Რა ენერგეტიკით შემოვა ეს სურვილი თქვენ ცხოვრებაში? Ეს არის სიხარული. Ამ თქვენს ბედნიერებაზე დაიწყებენ ადამიანების საუბარს. Ზოგი შეიძლება იყოს მოშურნე, ზოგი იყოს ბევრი იქნება კეთილმოსურნეც. Მაგრამ ეს ამბავი იცით, რაც მოხდება თქვენს მომავალში, შეიძლება უახლოეს 5 დღეშიც მოხდეს. Ეს აალაპარაკებს ბევრ ადამიანს. Საინტერესოა, ხო? Ეს არის კარგი ინფორმაცია. Კარგი. Ეს არის ღვთის მადლი, შეიძლება ითქვას ღვთის საჩუქარი, რომელიც მოდის თქვენკენ. Შემდეგ ვნახოთ აბა, როგორ პალასაზე ხართ ახლა თქვენ, როგორ ენერგეტიკულ პალასაზე. Პალასა, ნუ ველი. Რამდენად წარმატებულია ეს ველი, რამდენად წარმატებული პალასაა, ხო? ხო, გაგიგიათ ეს სიტყვა. Რამდენად წარმატებული პალასაა. Ველი, ენერგეტიკული ველი, რომელიც მოასწავებს თქვენს დაოჯახებას, თქვენს დაწყვილებას, თქვენს ახალ ურთიერთობას უყრის საფუძველს, ხო? ესე იგი, ახალი ურთიერთობა, დაოჯახება და ასე შემდეგ, შეყვარებული წყვილი. Არის ძალიან კარგი კარტია მოვიდა. Ძალიან. Თქვენ ჩანხართ შეყვარებული და თქვენზე მზრუნველი, თქვენი პარტნიორი. Აი ესეთი, ესეთ ველზე იმყოფებით, ესეთ ენერგეტიკულ პალასაზე, რომელსაც თქვენთან მოაქვს ბედნიერება, დაწყვილება, სიხარული, სიყვარული, რომანტიული ურთიერთობა. Რას მოგიტანთ ეს თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც სავარაუდოდ დაკავშირებულია სწორედ რომანტიულ ურთიერთობასთან? Მოგიტანთ კი არა და მოგიყვანთ თურმე, ნახეთ. Რას მოგიყვანთ თქვენი ჩანაფიქრი? Რას მოგიყვანთ ეს პალასა, ეს ენერგეტიკული ველი? Ჩანს პიროვნება, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, აი ასე. შემდგარი პიროვნება, სერიოზული ადამიანი და შეყვარებული, თქვენზე შეყვარებული ადამიანი. Აქ ჩანს ციფრი 2 პლუს 8 არის 10, 10 კი არის ახალი ციკლი, ახალი პერიოდი, ახალი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში. Ახალი ეტაპი, რომელიც დაკავშირებულია სიახლეებთან, სიყვარულთან, ახალ ურთიერთობასთან, ახალ გაგებასთან. Და დაოჯახებასთანაც, სავარაუდოდ დაოჯახებასთანაც, რა თქმა უნდა. Ბა ვნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს პიროვნება თქვენ. Და-და-და-და. Საინტერესოა, ახლა რას მოგიტანთ, ხო? Რას მოიტანს? Ცხრიანი კვერთხები ამოვიდა აქ. Მოიტანს აქტივობას. აქტივობას, რაღაც საინტერესო რაღაცები ხდება. Იქნება ცოტა მღელვარებაც, იქნება ბედნიერებაც, იქნება საინტერესო ურთიერთობა. აი რას მოგიტანთ? მოგიტანთ ამას. ბედნიერებას, სიხარულს, სიმშვიდეს,
წარმატებას, გამრავლებას, რაც კი ასოცირდება აი ამ არგანთან. Ხედავთ ხო გზას, რომელიც მიდის აი ასე. Გრძელი, გრძელი გზა, ეს გზა თქვენ გამოიარეთ. Ამ გზას თქვენ გაივლით, აი ეს არის ერთგვარი პალასა, ასე ვთქვათ, ენერგეტიკული გზა, ენერგოინფორმაციული ველი, რომელსაც გადიხართ თქვენ და აღწევთ ჩანაფიქრს. Გამარჯვება, გამარჯვება, თქვენ გელოდებათ გამარჯვება. Სიხარული, ბედნიერება. Მოდით დავაზუსტოთ კიდევ, ამოვიღოთ კიდევ დამატებითი არკანი და საბოლოოდ შევაჯამოთ მერე. Საბოლოოდ შევაჯამოთ. Მინდა გითხრათ, რომ აი ეს გზა, სანამ თქვენ მიაღწევთ აი ამ თქვენს გამარჯვებას, ცოტა არ იყოს დამღლელი იქნება თქვენთვის. Სანერვიულო, ემოციური. Იმიტომ რომ ვარდი უეკლოდ ვის მოუკრეფია ხო ესია. Და რაღა გასაკვირია რომ ბედნიერებისთვის ბრძოლა იყოს დამღლელი. Და სწორედაც არის კიდევაც დამღლელი. Იქნება ბარიერი, იქნება ენერგიების დახარჯვა, იქნება ცოტა სანერვიულოც. Მაგრამ ვისაც უნდა ბედნიერება, ვინც იღწვის თავისი მიზნების ასრულებისთვის, ის იბრძვის კიდევაც და ის პოულობს კიდევაც ბედნიერებასაც, წარმატებასაც და ყველაფერს კარგს. გამრავლება. ვისაც უნდა შვილი, ვისაც უნდა შვილები და დაოჯახება. აი აქ ჩანს ეს ყველაფერი. ნახეთ. ეს უკვე შედგა პროგრამა. Აი ასეთი თქვენთვის. Თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება და სავარაუდოდ ალბათ თქვენი ჩანაფიქრიც ეს არის. Თქვენი ჩანაფიქრიც ეს არის, რომ თქვენს გვერდით იყოს მოსიყვარული მამაკაცი, ერთგული მამაკაცი, კარგი მეგობარი. Თქვენი ოცნება არის ალბათ, რომ გყავდეთ შვილები, გამრავლდეთ, აგრეთვე იყოს წარმატებულიც კარიერაში, ფინანსურად. Თქვენი ოცნება არის, რა თქმა უნდა, მიზნის მიღწევა, რომელიც აი აქ ჩანს. Ზის ენერგია, დიდი ენერგია და სამყაროდან საჩუქარი, თუნდაც ბონუსები, რომელსაც თქვენ იმსახურებთ და რომელსაც მიაღწევთ. ესე იგი, ვიდეოს სათაური იქნება ასეთი: სურვილის ასრულების პერსპექტივა უახლოეს ერთ დღეში, უახლოეს ხუთ დღეში. Შეიძლება ხუთ დღეში ეს ამდენი რამე არ მოხდეს, მაგრამ მინიშნებები იქნება უკვე აი ამ ხუთ დღეში. მინიშნებები, რასაც თქვენ მიხვდებით უკვე, რასაც თქვენ ინტუიციურად გაიგებთ, რომ აი ასეთი განვითარება ექნება მოვლენებს, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა. რა დაგვრჩენია? უნდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით შემკითხველი უშუალოდ. თქვენი ჩართულობით მოხდება ტაროს ან ორაკულის გაშლა. თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში. ის გვაფრთხილებს და ის არის ჩვენი მეგობარი. სინამდვილეში ყველაფერზე ამაზე ჩვენში არის უკვე პასუხები, უბრალოდ ჩვენ ტარო გვიდასტურებს და ჩვენ გვჭირდება რაღაცაზე დასტური, რომ უფრო კარგად გავერკვეთ და დარწმუნებული ვიყოთ ჩვენს გადაწყვეტილებებში და ჩვენს აზრებში. ვისაც პერსონალურად მოგინდებათ ტაროს გაშლა, მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ შემდეგ ნომერზე 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ან ორაკული თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.